ერთადერთი, რაც ნამდვილად მუდმივია, არის თვითცნობიერება. ყველაფერი დანარჩენი: შეგრძნებები, ემოციები, აზრები, მოგონებები აღმოცენდება და ქრება, როგორც ტალღები ოკეანეზე, მაგრამ ოკეანე რჩება. ასე რომ, როცა თავს გადატვირთულად გრძნობ, დააკვირდი გამოცდილებას ისე, რომ არ გაითავისო იგი. დააკვირდი აზრს, იქ რძენი ემოცია, დააკვირდი სხეულს, შემდეგ კი ნაზად დაუბრუნდი იმ ცნობიერებას, რომელშიც ეს ყოველივე ჩნდება და ქრება. იმ სიჩუმეს, რომელშიც ყველა გამოცდილება იბადება და იხსნება. ცნობიერება არც იბადება და არც კვდება. მას არ შეეხება შიში, დრო ან დანაკარგი. ეს არის ის, რაც ყოველთვის იყავი. მდუმარე დამკვირვებელი, ღია ცა, რომელშიც ყოველი ქარიშხალი მოდის და მიდის. ეს შენ ხარ, შენი ჭეშმარიტი არსი.